ხარჯებაზე ადამიანის უფლებათა ცენტრის იურისტი ალექსი მერებაშვილი რადიო მოზაიკასთან ინტერვიუში აცხადებს, რომ ეს საერთაშორისო იმ საქმეებზე, რომელიც მიმდინარეობს იგივე ჰააგაში, შეიძლება გარკვეული გავლენა მოახდინოს, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ სალომე ზურაბიშვილი გახდება პრეზიდენტი. ყოველ შემთხვევაში რუსულ მხარეს მცდელობა ექნება, რომ ეს არგუმენტები გარკვეულ წილად იმ დანაშაულებების გადასაფარად დადონ, რასაც ადგილი ქონდა რუსეთ-საქართველოს ომის დროს. რამდენად ელოდებით, რომ ასევე თქვენ ხართ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც ამ კუთხით მუშაობს, რამდენად მოახდენს თქვენი აზრით გავლენას ეს განცხადებები, რაც მოქმედია გორის მერი, არჩეულია უკვე თუ ასარჩევია სალომე ზურაბიშვილი ესეთი ტიპის საქმეებზე გავლენას. ამასთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას შემდეგი. ახლა უპირველეს ყოვლისა, როდესაც ხარ მერი, ხარ ასე ვთქვათ ხალხის წარმომადგენელი, ხალხის დაქირავებული, უნდა უსმენდე ხალხს და შეიძლება შენი მოსაზრებები არ ემთხვეოდეს ხალხის მოსაზრებებს, მაგრამ თუ კი იცი, რომ შენი ასე ვთქვათ ის ადამიანები, რომლებმაც შენ რომლის წარმომადგენელი შენ ხარ, ხო, არ უნდა ეცადო, რომ იყო ფრთხილი მოზომილი და არასოდეს უნდა მოხდეს ისე, რომ შენი განცხადებები, შენი მოსაზრებები ასწდეს იმ ადამიანების მოსაზრებებს, რომელთა წარმომადგენელი შენ ხარ. არა, ეს არის ყველაზე მთავარი. ხლა შეეხება მეორე ნაწილს, იმასთან იმას, რომ ომი ვინ დაიწყო და ეს არის თუ არა სამართლებრივად, რა შედეგები შეიძლება ჰქონდეს იმ სამართლებრივ პროცედურებზე, რომელი პროცედურებიც საერთაშორისო დონეზე მიმდინარეობს. ხა ძალიან უცნაურ შემთხვევასთან გვაქვს ჩვენ ადგილ საქმე. ხლა პოლიტიკურ შეფასებას თუ თავი დავანებოთ, ხო, ავიღოთ სუფთა ფაქტები, რაც არის, ხო. სალომე ზურაბიშვილმა დაახლოებით თქვა ასეთი რამ, რომ ომი დაიწყო საქართველოს. შემდგომ თქვა, რომ მე ამ სიტყვებში ვიგულისხმე ის, რომ ომი არ დაიწყო საქართველოს. ეხლა გასაგებია და თან ამ ყველაფრის აი დაახლოებით იგივე საქმესთან აგვაქვს გორის მერის შემთხვევაში, როდესაც საუბრობს, აი კონტექსტი მაინტერესებს, ბოდიში გაწყვეტინებ, ჩვენ რომ აქედან დაბომბვა დავიწყეთ, იმათაც რომ ერთი გამოესროლათ, რა გვეშველებოდა. გორის მერი საერთოდ მიდის იმ მართულებით, რომ არ გვიპასუხეს იმათ. დავანებოთ თავი გარკვეულ პოლიტიკურ წრეებში, სადაოა პირველი ვინ გაისროლა, გარკვეული რაღაც არგუმენტები მოყავთ, მაგრამ ის რომ რუსეთმა გვიპასუხა ამ შემთხვევაში სროლაზე, გვიპასუხა თან არა პროპორციულა ძალა გამოიყენა, საერთოდ გორი დაიბომბა, ყველაფერს რო თავი დავანებოთ და ომის დაწყებას რო გაიგებ 8 ოქტომბერ 8 აგვისტოს, ეს უკვე გარკვეულ წილად მანიშნებელია, რომ არ გაინტერესებს შენ ქვეყანაში მიმდინარე ესეთი სერიოზული ამბები. დიახ, აი რასი საქმეთი, გორის მერის ეს განცხადება არის გამოძახილი სწორედ იმ ნარატივის, რომელიც ახლა რამდენიმე ხნის წინ, ასე ვთქვათ, ქართული ოცნების ერთ-ერთ პრესკონფერენციაზე იქნა გაჟღერებული სალომე ზურაბიშვილის წარდგენის დროს. სადაც იყო ნათქვა ესეთ სიტყვები, რომ თურმე ომის დაწყება, ხო, საომარი მოქმედებების დაწყება, არნიშნავს ომის დაწყებას, რომ თურმე ომი შეიძლება მიმდინარეობდეს ისე, რომ არ მინარეობდეს საომარი მოქმედებები. ესეთი ტიპის აბსურდი მოვისმინეთ ჩვენ, იმიტომ რომ საომარი მოქმედებების გარეშე ომი არ არსებობს და ამ ნარატივის გაგრძელება, ეს რა გასაგები ავტომატ სიტყვა ეს სიტყვები, იმიტომ ეს სიტყვები ნათქვამი, რომ თითქოს ახლა უნდათ რომ მოხდეს ქართულ საქართველოს პოზიციების დაცვა იმ სწორედ იმ სამართლებრივ დავებში, რომ იქ არ იქნას ეს თქვა ჩვენს წინამდე გამოყენებული სიტყვები, რომ ომი ჩვენ დავიწყეთ, მაგრამ როცა ამბობ რომ საომარი მოქმედებები დავიწყეთ ჩვენ, ეს არის სხვა სიტყვებით იმის თქმა, რომ მიდავიწყეთ. დიახ, სინონიმებია. ხო, აბრაკულად. ახლა იქ თან წარდგენილია სალომე ზურაბიშვილის წიგნი, რომელიც სწორედ აი ამ აგვისტოს ომს ეძღვნება და არის კავშირში ამასთან და მტკიცებულება წარადგინა რუსეთის ფედერაციამ, როგორც ასე ვთქვათ, მისი პოზიციების გამომხატვა. რეკლამა გვეწევს და სარეკლამო ჭრისმერე ვისაუბროთ, საკმაოდ საინტერესო თემაა. ეს თემა რამდენიმე წუთში ვბრუნდებით ღია ეთერში. დავბრუნდით ღია ეთერში, ვსაუბრობთ რუსეთ-საქართველოს ომის თემაზე, ომის დაწყების თემაზე. 10 წლის შემდეგ თუ იქნებოდა ეს თემა კვლავ აქტუალური და აქტუალობას თუ ესე ერთმანეთის მიყოლებით გააგრძელებდნენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები, მეორეს მხრივ გარკვეულ წილად პრეზიდენტობის კანდიდატი და უკვე არჩეული გორის მერი, მე პირადად არ ველოდით სალომე ზურაბიშვილზე საუბრობდი და მის ასე ვთქვათ პუბლიცისტური თუ რა ჟანრის წიგნია ეს გამოცემული, რომელიც რუსეთ-საქართველოს ომს ეხება და რუსულმა მხარემ საერთაშორისო ასპარეზზე წარადგინა გარკვეული მტკიცებულებების გასამყარებლად. დიახ, ეს და სხვათა შორის
ქართული პოლიტიკოსებიდან სწორედ ერთ-ერთი წიგნით სახით გამოცემულ, სწორედ ეს მარტო ზურაბიშვილის მტკიცებმა ეს წიგნი იქნა წარდგენილი იქ. სწორედ ამ წიგნიდან რაღაც გარკვეული ციტატები, არამედ წიგნი მთლიანად, იმიტომ რომ ასეთი რუსეთის მხარის პოზიცია, რომ წიგნია იმდაგვარად ფორმულირებული და იმდაგვარ არგუმენტაციაზე აწყობილი, რომ სწორედ ადასტურებს იმ ვერსიას, რომ ომი დაიწყო საქართველომ და არა მათ. ეს არ არის ასემონო მომენტი. მე არ ვამტკიცებ, რომ ეს წიგნი ნამდვილად ამის იმ მტკიცებულება ან არ არის, მაგრამ ფაქტია ეს არის, რომ რუსეთის ფედერაციის იურისტებმა ეს წიგნი წარადგინეს და ჩვენ მოგვისმენია სალომე ზურაბიშვილის. რა ციტატებია, რომელიც უმყარებს თუ გაგჩინა არს? მოგეხსენებათ, რომ წითელუბანი, ესე ვთქვათ, ჩვენ დაუბომბეთ და არა რუსეთმა დაბომბა და არა რუსეთის ფედერაციამ მისმა კონტროლებადმა ძალებმა, რომ სააკაშვილი ვთქვათ მძინარე ცხინვალს თავს დაესხა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე არ ვამბობ იმას, რომ სალომე ზურაბიშვილის ეს განცხადებები ან ის ფაქტები, რომელიც მას მოხავს, სწორია თუ არასწორია. მე უბრალოდ ვამბობ იმას, რომ ეს ყველაფერი რუსეთის პოზიციაზე აზღამს წყალს, ცალსახად რუსეთის პოზიციაზე, რომ რუსეთმა ომი დაიწყო საქართველომ. რაც შეეხება კონკრეტულად თავზარაშვილის ამ განცხადებას, თავზარაშვილის განცხადება სწორედ ამ ნარატივის გაგრძელებაა, რომ საომარი მოქმედებები დაიწყეთ ჩვენ და რუსეთმა ამაზე გვიპასუხა. უბრალოდ თავზარაშვილი ამას უფრო, ასე ვთქვათ, უხეშად, არა და ასე ვთქვათ, თუმცა თავარ მტკიცებულებას, რაც საქართველოს სახელმწიფოს აქვს საერთაშორისო ასპარეზზე, რომ ჩვენ თავს ვიცავდით, ამას გარკვეულწილად ურტყავენ ასევე ღვანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები და ეჭქვეშ აყენები, რომ თავდაცვას, მე ესე გავიგე ბატონი თავზარაშვილის, ის რომ თავს ცხინვალს იცავდა რუსეთი, რომელსაც ჩვენ გავხსენით პირველებმა ცეცხლი. კი ბატონო, სტოებ და საჭდაბეჭილებას თავზარაშვილის ეს განცხადება. უბრალოდ საქმე რაში არის, იცით რომ როდესაც მე აი კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ არ მინდა ეხა პოლიტიკურ შეფასებაში შევიდე და ვთქვა ის, რომ ეს პოლიტიკურად სწორი იყო თუ არა სწორი. როგორ ვიგებ, ძალიან საინტერესოა. ფაქტია, ხომ მე ლაპარაკობ აი თქვენ წინადაც უცაკითხი საერთაშორისო სასამართლოში მიმდინარე დავებზე, ეს როგორ გავლენის მომხდენი შეიძლება იყოს, აი ესეთი საუბრები და ესეთი ნარატივი შემადგენელი ნაწილები, რომ აი მაგალითად საომარი მოქმედებები დაიწყეთ ჩვენ, წითელუბანი დაბომბეთ ჩვენ, თურმე მძინარე ცხინვალს დავესხით თავს. ეს ნიშნავს იმას, სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, რომ ცხინვალში ომს და დაპირისპირებას და სამხედრო მოქმედებას არავინ ელოდა, ისინი პრინციპში არაფერს აკეთებდნენ ომის საომარი მოქმედებების ესკალაციისთვის და ჩვენ ასე მოულოდნელად თავს დავესხით მათ, იმიტომ რომ მათ ეძინათ და არ იცოდნენ, რომ ასეთ რამ შეიძლება მომხდარიყო. ეს იძლევა ასეთი ინტერპრეტაციის საშუალებას და ასეთი ინტერპრეტაცია იმ სამართლებრივ დავებზე, რომელიც მიმდინარეობს საერთაშორისო სასამართლოში, რა თქმა უნდა არ ახდენს, არ აძლიერებს იმ პოზიციას, რომელიც პოზიციაც აქვს საქართველოს, რომ ომი არ დაგვიწყია ჩვენ და ომი დაიწყო რუსეთის ფედერაციამ. თუმცა მეორეს მხრივ არის რეზო ალბათ ამეთანხმები, მათ შორის ქართული მედიაც აქტიურად აშუქებდა თუ როგორ ერთი კვირის წინ გაყავდათ ცხინვალიდან მოსახლეობა ავტობუსები და გარკვეულწილად სამზადისი იყო იქ, ამის ვიდეო კადრებიც არსებობს, მათ შორის მტკიცებულებაც არის ქართული მხარის, რომ